იოანიშვილმა იცის, რომ გავრილოვის ღამის შემდეგ და მას შემდეგ, რაც მათ დათხარეს ახალგაზრდებს თვალები, აი ამ ამბების შემდეგ იგი არის სრულიად ბოლომდე გაკოტრებული. Და ამ ნაბიჯით უბრალოდ იგი ებღაუჭება ხელისუფლებას. ამავე დროს ბრალის წარდგენა, ამ ბრალის წარდგენა არის ანაკლიის პორტის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯიც. ასეთი სასოწარკვეთილი ნაბიჯებიც ვერ უშველის ბიზნესმენებს. როცა ადამიანი არის ჭაობში, რაც უფრო მეც ფართხალებს, მით უფრო სწრაფად იძირება.